გაუქმებს თუ არა სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე გორის რაიონული მოსამართლის ლევან დარბაიძის გადაწყვეტილებას სამოქალაქო აქტივისტის იოსებ ბაბაევის საქმეზე დღის მეორე ნახევარში გახდება ცნობილი. საქმე ეხება ბაბაევის სახლში ჩატარებული ჩხრეკის არაკანონიერებას, რაც სააპელაციოში ბრალდების მხარემ გაასაჩივრა. მოსამართლე დარბაიძემ უკანონოდ მიიჩნია შიდა ქართლის პოლიციის მიერ ავტომობილისა და პირადი ჩხრეკა, ასევე ტანსაცმლის ამოღება და ბაბაევი წინასწარი დაკავების იზოლატორიდან გაათავისუფლა. პოლიციის მტკიცებით ბაბაევს ავტომობილიდან ცეცხლსასროლი იარაღი ამოუღეს, აქტივისტი კი სამართალდამცველებს ფიზიკურ ანგარიშსწორებაში და იარაღის ჩადებაში ადანაშაულებს, რაც მისი თქმით რუსული კანონის საწინააღმდეგო საპროტესტო აქციებში მის აქტიურ მონაწილეობას უკავშირდება. ჩვენი ჟურნალისტი ლადო ბიჭაშვილი მუშაობს თემაზე, ის გვერდება პირდაპირ ეთერში. დეახ, დაიწყება თუ არა თავიდან გამოძიება სამოქალაქო აქტივისტის იოსებ ბაბაევის წინააღმდეგ, ეს სწორედ სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე დავით ახალბედაშვილის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. იმ შემთხვევაში თუ ახალბედაშვილი გააუქმებს გორის რაიონული სასამართლოს მოსამართლე ლევან დარბაიძის გადაწყვეტილებას, პროკურატურას სამართლებრივი საფუძველი მიეცემა იმის, რომ იოსებ ბაბაევის წინააღმდეგ საქმის გამოძიება კვლავ განაახლოს. ლევან დარბაიძემ კი მთელი რიგი უკანონოდ მტკიცებულებები უკანონოდ მიიჩნია, დასაშვებად არ მიიჩნია და პროკურატურამ გაასაჩივრა სწორედ ზემდგომ ინსტანციაში, სააპელაციო სასამართლოში. ლევან დარბაიძის გადაწყვეტილების შემდეგ იოსებ ბაბაევი გაათავისუფლეს წინასწარი დაკავების იზოლატორიდან, გამოძიება და პოლიცია მას ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებას ედავება, თუმცა ბაბაევი სამართალდამცველებს აქეთ უყენებს ბრალდებებს და ამბობს, რომ ორი ცეცხლსასროლი იარაღი მას ავტომანქანაში პოლიციის თანამშრომლებმა ჩაუდეს, ფიზიკურად სასტიკად გაუსწორდნენ, ხოლო დაკავების შემდეგ არაადამიანურად ღირსების შემლახავად ექცეოდნენ იოსებ ბაბაევის სპეცოპერაციაში მონაწილე სამართალდამცველების წინააღმდეგ უკვე მიმართა სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს და ჩვენება მისცა და ელოდება სწორედ გამოძიების შედეგებს, თუმცა ამბობს, რომ სააპელაციო სასამართლოსგან აქვს მოლოდინი, რომ არ გააუქმებს ლევან დარბაიძის გადაწყვეტილებას. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ბაბაევი ამბობს, რომ იმ ავტომანქანაზე განთავსებული ვიდეო კადრების ჩანაწერი უკვე მის ხელთა არის, ერთ-ერთი ქვეყნის საელჩოდან უკვე გადმოსცეს მას და საზოგადოება უახლოეს დღეებში იხილავს ამ თუ ეს კადრები გამოვა, რაზეც საუბრობს ბაბაევი და იხილავს საზოგადოება, მაშინ უკვე პროკურატურას იოსებ ბაბაევის ნაცვლად სწორედ იმ სამართალდამცველების წინააღმდეგ მოუწევს გამოძიების დაწყება, ვისაც იოსებ ბაბაევი იარაღის ჩადებასა და ფიზიკურ ანგარიშსწორებაში ადანაშაულებს. როგორც გორის რაიონულმა სასამართლომ არ მოისვა მაგათი ბინძური ტლაპო და გადადგა ნამდვილი ევროპული და ღირსეული ნაბიჯი, მე ვფიქრობ სააპელაციო სასამართლოს გადადგავს ანალოგიურად ღირსეულ ნაბიჯს და დატოვებს ძალაში ბატონ ლევან დარბაიძის გადაწყვეტილებას. მე უბრალოდ გამიმართლა, რომ ჩემ ავტომანქანის გვერდით მოხდა ეს ყველაფერი. სულ მიტყავდნენ მანქანის გვერდზე და იარაღებსაც მიდებდნენ მანქანის გვერდზე, მაგინებდნენ, ლანძღავდნენ, მემუქრებოდნენ, რომ აქციებზე რომ დავდივარ და ნუ 1000 რამეს. ყველაფერი აღბეჭდილია ამ ვიდეო მასალაში, რომელსაც სავარაუდოდ მალე ნახავს საზოგადოება. მე ვფიქრობ და ამის იმედი მაქვს, რომ სასამართლო სისტემა ისე არ დაიმჩნევს თავს, რომ საწინამძღვრო გადაწყვეტილება მიიღოს. გამორიცხულია სამართლებრივ ქვეყანაში საწინამძღვრო გადაწყვეტილების მიღება. ტახი იოსებ ბაბაევს და მისი ინტერესების დამცველს იმედი აქვს, რომ სააპელაციო სასამართლო არ გახდება პროკურატურის ნოტარიუსი და არ გააუქმებს მოსამართლე ლევან დარბაიძის გადაწყვეტილებას. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ თუ მოსამართლე ახალბედაშვილი დარბაიძის გადაწყვეტილებას გააუქმებს, არ არის გამორიცხული, რომ იოსებ ბაბაევი პოლიციამ ხელახლა დააკავოს.